Pasos qola peri yuridiuli kutkhitats yuridiuli davebasats vapirep ai tkuentan certo apruas daubrunde da gitkhret konfliktebis momvarebis sakitkhebshi ჩვენს ურთიერთობას მაგრამ ერთი მოძრაობას არჩევნებისას რომ აი გრანდიოზული მსვლელობა თუ გრანდიოზული შეკრება მოგები მივანდოთ პერსპექტივების განსაზღვრა ჩამოყალიბების საკითხი არის ახლა დღის წესრიგში. პირდაპირ უნდა გითხრათ, რომ სერიოზული ჩიხებია შექმნილი, განსაკუთრებით ომის მერე. პირდაპირ უნდა გითხრათ, რომ ძალიან ძიმე მემკვიდრეობა მივიღეთ. როგორც მოლაპარაკებების, პოლიტიკური მოლაპარაკებების თვალსაზრისით, ასევე საერთოდ. მე ვფიქრობ, რომ ჩვენ ძალიან გულწრფელები ვიყავით დღეს შეხვედრაზე. ჩვენ ძალიან კარგად გვაქვს გათვითცნობიერებული ის, რომ ამ ეტაპზე და უახლესი წლების განმავლობაში ამ კონფლიქტების დარეგულირება არის შეუძლებელი. ვფიქრობ, რომ სტატუსის გარეშე უნდა დავიწყოთ ჩვენ საუბარი აფხაზებთან და ოსებთან, ასევე ამერიკელებთან, რუსებთან, ევროპელებთან და ხანგრძლივი დიალოგის გზით, ხალხთა შორის ურთიერთობების გზით მე დარწმუნებული ვარ იმაში, რომ საქართველოს ტერიტორიული მნიშვნელობა იქნება აღდგენილი.